ჟურნალისტთა ქსელი გენდერული თანასწორობისათვის და ქუთაისის გენდერის მედია ცენტრის ინიციირებით ცენტრალური ბაზრის შესასვლელში აქცია გაიმართა. აქციის მიზანია მოსახლეობას მიეწოდოს ინფორმაცია ქალთა პოლიტიკაში მეტი ჩართულობისა და უცილებლობის შესახებ. ჩვენ გვჭირდება მეტი ქალი პოლიტიკაში. პროექტი ხორციელდება ჟურნალისტთა ქსელი გენდერული თანასწორობისათვის ბრიტანული ორგანიზაცია ოქსფამის ფინანსური მხარდაჭერით. Da ჩვენ მოუწოდებთ საზოგადოებას რომ მათ მხარი დაუჭირონ ქალთა პოლიტიკურ გააქტიურებას. Როგორც მამაკაცებმა ასევე ქალბატონებმა რადგან როგორც მოგეხსენებათ ქალების 53% არის ამომრჩეველი და ძალიან ცოტა ქალი არის პარლამენტში. ჩვენ გვინდა რომ ამით ამ ბიულეტენებით და აი ამ საინფორმაციო პლაკატებით ხალხს მივცეთ განათლება იმის შესახებ რატომ არის აუცილებელი მეტი ქალი პარლამენტში მეტი ქალი პოლიტიკაში. Და რაც შეეხება პროექტს ამას მხარდამჭერი გახლავთ პროექტის ბრიტანული ორგანიზაცია Oxfam.